გამარჯობათ ხალხნო. სამწუხაროდ გვიწევს ამის გაყიდვა, მე მგონი. მოიცადეთ ერთ წუთს ჯერ გათამაშება განახოთ. გათამაშებაში არის ჩვეულებრივ 358-იანი Nomad Knife Marble Fade 4-იან შენატანზე. პრომოკოდი აკებსტარი. კაი. სულ მალე დაგვემატება რა ვიცოდეთ ესენი. რა ქვია, კიდე გათამაშების სკინები და ხოძე იყავით. პრომოკოდი უნდა შეიყვანოთ უოჭველი გათამაშებაზე. კაი, მოდი ესე ვცადოთ ჯერ ეს 100-იანი ვცადოთ, რომ გამოვიყენოთ. იქნებ რამე საგდებს და გაყიდვა არ დაგჭირ. რა კაი იქნებოდა რომ გაესროლა ეხა. დიდი არაფერი არ იყო, მაგრამ რავი რა. არ ყოფნის ხომ? დავატირე. კაი, მოდი ისეთი გავუშვათ, რომ აქ დავაი. ესე არასდროს არაფერი არ დაუგდია ჯესტერი თუ არ არის რა. ძალიან რთულად აგდებს ეს. აპგრეიდი 10. პირველად არ ვქენი მე მგონი მარცხნივ. მართლა ოღონდ. კაი. აურა 18 კ გვაქვს ბალანსი. მოდი დავიწყოთ როგორ იცი? ესაა ყველაზე არა, ეს არ არის. ყველაზე ძვირიანი სადაც დევს იქიდან დავიწყოთ რა. ვაფშე ყველაზე ძვირიანი სადაც დევს. მე მგონი ყველაზე ძვირი არის 19, მე მგონი ამ საიტზე. 10 14 8 ვა. ის იყო ბიჭო ყველაზე ძვირი. 18-ია ის სტატრეკი. 18. ხო არ გადაობ. არა რა. სამი ცალი და დაუშვი. ხო რა. წადი შენი დედაცვადი რა ეს რა უბედურება. ამ ხელა ფასირებს კაი რა. აი ბიჭო ეს რა ჯანდაბაყუთი არის, ეს რა არის ტო? ეს რა არის ძმა? სამს ვიხდი და 1000-იანს აგდებს ჯამში? ეს მე მგონი კაია, თუ ეს კაი იქნება. რა? აუ ეს არ არის ეს ბიჭო. საშინელი ყუთია. ეს იმენა არასდროს არ გახსნათ ხალხო. საშინელება, ესეთი ცუდი ყუთი ალბათ არ გამიხსნია არასდროს. იმენა განყუთვა ესეთი ცუდი ყუთის არასდროს არ გამიკეთებია. ადამიანი და შემდეგ ობობა. მომეწონა ეს დრაგონჩური. აუ, ლოტუსი ყველაზე მაგარი ქონდა. ამაზე ძვირიანები საიტზე არაა წარმოიდგინეთ. დიდავატირე. მარცხნივ მგონია რა. ის არ მომეწონა ძალიან. დავაი. იქნებ ისევ გაგვიმართლოს. გაჩერდი გთხოვ. კატასტროფა დააგდო ეს საშინელება. მიდი ბიჭო გთხოვ. გადადი მაინც მე გადავები? ღმერთო ჩემო. ღმერთო ჩემო, ნუ. ვაიმე, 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 ეს იყო ძალიან high level-ი. იმენა high level perf დავდე ეხა. ერთი წუთით last მოჰიკანი მარჯვენა უეჭველი მკიდია. გთხოვ, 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 გაჩერდი რა. აუ, კაი, მაგრად გამიტყდა ტო. რენდომში რას მოგცემს ნახოთ. ნაიფი. ფეიდი ბაიონეტი ცუდი ამბავი არ არის. არა. ერთხელ გაგვიმართლა 5%-იანში მე ჯერ აღარ იზავდა ნახთათ. კაი. რენდომა დავარჩიოთ აგერ მაგალითად ეს. 600-იან ჯესტერზე რო ამას დააგდებს. კიდე ამას. ეს მე მგონი ვაფშე ტყუილად არის ეს ჯესტერ მოუდი და არანაირი შანსები არ ემატება. შანსები თუ ემატება, მაშინ ერთი და იგივეს როგორ აგდებს. აი რა სისულელეა პროსტა. ეს უკვე მკიდია. ვაიმე. უცბად აღარ მეკიდე, მაგრამ ეს ერთი დრა თემა. ვაიმე, გეხვეწები, კარგი ხარისხი, გთხოვ. ყველაზე ცუდი დააგდე. მაგრამ ძალიან პატარა სხვაობა ყოფილა და არ მეგონა ნაღდოთ. კაი, მარცხენა უწევს. ნუ გასაგებია. არც ერთ მხარეს რო არ აგდებდა შეხედეთ, გთხოვთ. მარჯვენაც რომ ექნა, იქითაც არ აგდებდა. კარგია. გაჩერდი, დამშვიდდი, ჩავრელაქსდით. კარგია. 10x რა, მაგრად მკიდია რა. ეს არ არის 10x-ის ერთი წუთით. 10x 8000 უნდა იყოს, ძმაო ძმით აღარ ძლიერი, მატყუებ? გთხოვ, ეგ არის, გთხოვ. შეგნაცოფალე. აი ეს იყო ყველაზე მაღალი დონის გახსნა, რაც გინდათ ის თქვით. ამაზე high level-ი არ გინახავთ და ესეც დავაგვირგვინებ, უყურეთ? ნუ ძალიან ძლიერი ვარ. დავხურე. საიტი უბრალოდ დავხურე, საიტი დაკეტილი არის და ალშე შეგიძლიათ იგულაოთ. რას ვიზავთ? არაფერი არ არსებობს ამაზე ძვირიანი ამ წუთას საიტზე. მოდი, აი ამით დავასრულოთ, აი ესეთ ნოტაზე. იმენა we are the champion. რა მაქვს რა ვთქვი? ერთიც გვაქვს, ერთი წუთით. წაუტრიალა. ტალონი ჯობდა მე მგონი, თუ შეიძლება არც ჯობდა. კაი, აპგრეიდერი. წკაპ. რამდენი არის? 5. ლოტუსიც მაინც რო გვეგდოს, მარჯვენა მგონია რა ვქნა. არა, მარცხენა იყო. მე მგონი ყოფნიდა. ყოფნია მე მგონი. მე მგონი, აი მერე რა რო 18-იანი გავყიდეთ, სამაგეროდ ისეთი ვიდეო იყო, რომ ღირდა რა. დონე ვარ. High level performance. აგებს არის პრომოკოდი, შეგიძლიათ იგრიალოთ დროებით.